ვერკა ჯაჯანიძეს უნდა უხმოთ ჩვენ სტუდიაში. ულამაზესი და უმშვენიერესი ჩვენი ვერკა ჯაჯანიძე. მოდი ვერკა, მოდი ჩემთან თვალ დაბრძანდი. ვერკა, როგორ არაჩვეულებრივად გამოიყურები პირველ რიგში, როგორც ყოველთვის და არ ძალიან დიდი მადლობა იმ ცეცხლისთვის, ენერგეტიკისთვის, იმ მოძრაობებისთვის და მოქნილობებისთვის, რომელიც აი გოგონებმა შემოგთავაზეს. მით უმეტეს მე თავშივე აღვნიშნე, რომ შენ ხარ ერთ-ერთი გამორჩეული იმ ქორეოგრაფებს შორის, რომელიც ფაქტობრივად ძალღონეს არიშურებს, რომ აი ეს რაღაც ახალმა თაობამ საოცარი შედეგები გვაჩვენოს და კარგი ჩეულებს ჩამოყალიბდნენ პედაგოგებს და ქორეოგრაფებს შორის, რომელსაც აქვს საოცარი გადმოცემის უნარი, რაღაცნაირად აი ცდილობს საკუთარი გამოცდილება და ცოდნა ძალიან მალევე გადმოგცეს და შეგასწავლოს მარტო გამოცდილება და ამიტომ თამამად ვამბობ ამ ყველაფერს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რა დროსაც არ უნდა სთხოვა დახმარება, ყოველთვის მზად არის ამ ყველაფერისთვის, ეს არის აღსანიშნავი და ჩემგანაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ. ესე იგი, მოკეთ მეცადეთ, რომ ცეცხლი დაგვეცა და მგონი გამომდინარე. ნამდვილად გამომდინარეთ, ესენი არიან ჩვენი აკადემიის საუკეთესო, ნუ ეს ერთ-ერთი გამორჩეული მოცეკვავეები. ეთქობათ რომ საუკეთესოები არის. ცეკვა პასადობლე. ჩვენს კარგზე გამომწვევი იყო ეს ენერგეტიკა, ხასიათი ცეკვა. რა არის მთავარი და ჩვენს გადავინოცოთ ცოტა ხანში და იქნებ დავეუკალოთ ადგილს. შევიდა საუკეთესო ცეკვა. სამეჯოსო სპორტული ცეკვების ხუთეულში შედის ლათინოამერიკულ პროგრამაში და ჩვენ მას პარკეტზე მოცეკვავები ტურნირზე ვასრულებთ მეოთხე ცეკვას. და ის არის ძალიან გამორჩეული და სახასიათო ცეკვა, რომელსაც ჭირდება სპეციალურად, ესე ვთქვათ, რაღაც განსაკუთრებული ენერგია შესრულებას და თუ ცეკვას ვერ გრძნობ, ძალიან რთულია ეს ყველაფერი გააკეთო და თავი გაართვა ყველაფერს. თუმცა აი ამ მოძრაობებთან ერთად საკმაოდ მკაცრია და თითქოს რაღაცნაირად ბევრი ადამიანისთვის ეს ცეკვა იგივდება ქალისა და მამაკაცის ორთაბრძოლასთან, თუმცა ეს არ არის ორთაბრძოლა, ხო? მოდი შენ უფრო კარგად გვაქვს სიყვარული. მოკლედ როგორ ხდება სიყვარულის ცეკვა რუმბა, რომელიც იცეკობა ესე თქვა მესამე ტურნირზე, შემდეგ ამას ამითარებს პასადობლი და როგორც ცნობილია ჩვენთვის, ქალისთვის საკმაოდ რთულია მამაკაცის დათმობა და ეს არ არის უბრალოდ ჩხუბი, ეს არის სიყვარულის განცდა, რომელიც ანუ ახასიათებს ქალს და მასთან ბრძოლობს, იმიტომ რომ არ მიატოვოს და არ დარჩეს ესე თქვა ბრძოლის შემდეგ მარტო და განიცდის და უფრთხილდება. ნებების ხარბორბალა. ხა ეს ერთი ოჯახური ესე თქვა ბრძოლა არის ქალსა და მამაკაცს შორის, რომ იყოს ეს ყველაფერი შერწმული და ლამაზი. ნუ არის საკმაოდ მკაცრად და ძლიერად შესასრულებელი ცეკვა. ჭირდება თავისი ესე თქვა შეგრძნებები. ჩვენ ვიქნებით დღეს მკაცრები. კი, არის პრობლემა არ არის. ესე იგი, მთავარია ხასიათიც რა მაინტერესებს. აი რა ეტაპი სჭირდება მოცეკვავეს, თუ არის აი განსაზღვრული, არ ვიცი რა, რაღაცა ვიწყებთ ან ჩაჩეთი ან რაღაცა და ბოლოს როდის მივდივართ პასადობლემდე. აი ამ პასადობლს ველოდებით, რა ვიცი, აი მოსწავლეები როგორ აკიხსნათ იმდენად ესე პროგრამულად. ხო, აი პირველ ეტაპზე ნამდვილად არის სწავლება სამეჯოსო სპორტულ ცეკვაში. ჩვენ ნამდვილად ვთელი ამ სისხამდილით, რატომ მოვიდობთ მაინდა მეც პასოთი დაწყება, მაგრამ მე მიყვარს. იმიტომ რომ ენერგიულად სისხლი ამიჩქებს და ზარღვებში. მოდი, ავაჩქებ უფრო მეძალა. ავაჩქებ უფრო განსაკუთრებულად უნდა იყოს ამის სპორტსმენი უკვე მზად უნდა იყოს, რომ მისი ესე ვთქვათ შესრულება როგორც საჭიროა, ესე შეძლოს. დილის სამყაროში მზად უნდა იყოს, რომ დილიდანვე პასადობლეს შეესრულოს. არ ვიცი რა ხალხი ფიზიკურად, მაგრამ ემოციურად ზაუბა გვაქვს ვერკა. გადავინაცვლო. გადავინაცვლო. ჩვენი იმპროვიზებული. ესე იგი. ანუ გვინდა რომ შევისწავლოთ. ვერკა, ჩვენთან ერთად ახლა შეიძლება გვაჩვენოს ეს მოძრაობები. თქვენს თუ გაქვთ სურვილი, რა თქმა უნდა, ტელეეკრანზე. მინი ცოტა ხანი ფუსფუს რომ შეეშვა და შემოგვიწევთ. უნდა მოგწყვიტოთ. და გაიმეორეთ ის მოძრაობები, რასაც ახლა ვერკა ჩვენ გვაჩვენს. მე მოგიმზადეთ მაქსიმალურად ვეცადე რომ ესეთი იოლი მოძრაობები რომ აი შეძლოთ და მოკლე დროში ისწავლოთ და ვიხმართ ჩემს გოგონებსაც. ეს ბატონო, მშვენიერე გოგონები. და აბა ეხა ყურადღებით. ცეკვა პასადობლი, ცეკვა მე 6 პოზიციაში. ოღონდ ახლა თქვენ გოგოს
მოძრაობებს გააკეთებთ, ხოლო თუ შესაძლებელი არ მამა კაციც იგივე ძირითად ბაზას ასრულებს, უბრალოდ ჩვენი ხელები განსხვავდება ერთმანეთისგან. მამა კაციც შეძლებს ძლიერად იჭერს. უხეშოთ. ცეკვებს გააჩნია თავისი წესი და ტექნიკური მხარე. რომ ვრცლად არ ვისაუბრო ახლა და მოკეთ გითხრათ, პასადობლეში გვჭირდება თეძოს, ანუ ჩვენი ცენტრის თეძოს წინწაღება და კორპუსი მიდის უკან. ხელები გავაკეთოთ ძალიან ძლიერად და ერთი რვის განმავლობაში დავიწყოთ ხელის ატანა აი ამ პოზიციაზე და ეს ყველაფერი ძლიერად და მკვეთრად გავაკეთოთ. მოემზადეთ დავითვალოთ. კი. 1 2 3 4 5 6 7 8 ადვილია ხომ? გავაგრძელო. ცოტა მუსიკაც მოგვეცით ხო სტუდიაში? არ ვიტყოდი უარს. აბა. ეხლა აქედან ყურადღებით მარცხენა ფეხით, მარცხენა მხარეს გავდივართ და საყრდენის ფეყრდნობით მარცხენს. და 2 აქცენტი ფეხის 3-ზე ისე ვბრუნდებით მარჯვნივ და აი მაქსიმალურად გაგიშ გადავდივართ. შევძლებთ? გავაგრძელო. ჯერჯერობით მოყვებით. ახლა 5-ზე გვიწევს ტრიალი, რომელიც გამოიყურება ესე. იწევს ტრიალს კორპუსი და საყრდენ ფეხზე ტრიალებს და ბრუნდებით აი ესე ჩასულ პოზიციაში. პასადობლეში აუცილებელია ფეხზურა, ეს საშენელი აღარ არის ზურა. და გოგონებმა ახლა ძალიან ძლიერი ხელებით აი ესე ჩავიდეთ. ხელის მწევანი ამოვატრიალოთ და იგავშალოთ აი ესე ხელი ძლიერად. აბა თავიდან აქამდე მოემზადეთ. მე აქ შემოპარულივით რო ვდგავარ ამდენ გოგო. 1 2 3 4 5 6 7 8 1 და 2 3 და საკეთებთ ხალხო, არ დამღუპოთ. მგონი დაასჭარია ერთხელ. ჩამოვიდანეთ ხელებია, მაგრამ აი ფეხი შემეშალა აშკარად. ეს ფეხი ყო. აი, ეხა მოდი გავაგრძელოთ. მე ფეხი არა, მთლიანი სხეული შემეშალა. ეს არის ძირითადი მოძრაობა პასადობლის ყურადღებით. 1 ბეყრდნობით მარცხენას. გადავდივართ მარჯვენაზე და ისე ვბრუნდებით მარცხენა ფეხს. 1 და 2. 1 და 2. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამჯერ ვაკეთებ ყურადღებით. პარარარარარი. 1 და 2, 3 და 4, 5 და 6. აი, ხა გავაგრძელო. ყურადღებით, აი ესე ხელი აწიოთ. წამოვიღოთ ფეხი და ჩავდგათ და ყვეთრად მოწიალდეთ 1. 1. პოზიცია 1. აბა, ეხა ყურადღებით, დაგეხმარებით. აბა. პოზიცია 1 შემდეგ ძლიერად დავაგდოთ ფეხი პამ პამ. ძლიერად გააგდეთ, აკო რა არის? აბა, კიდევ ერთხელ. აქცენტი. მე მოდი დამწერლობის როლში ვიქნები. ვა, აქცენტი 1 და 1. ეხა ძალიან ადვილია. გორგოლაშვილი თავი. იქვე ლამაზად წრემოხაზოთ ქუსლით გადავდგათ ნაბიჯი. 1 2 3 4. კახეთელი ძეს ქართულის ხელი არ ჭირდება. პასადობლე დამანახე. 6 მერე 7 უკან და 8 მკვეთრი წერტილი. 1 ნაბიჯი და 2 3 4 გავაგრძელეთ წინ. ხო? 5 6 უკან 7 და ისევ აქვს ვერკა, წინ რომ გადმოინოს ხო? გადმოინაცვლა, თორე მაყურებელი შენგელოდება ფაქტობრივად, ახლა ჯერ ჩვენ არ ვიცით ცეკვა. წინ დასვლინა 3 4 5 1 და 2. კარგები ხარ. 3 და 4 5 და 6 7. ჯანი, ცოტა სიძლიერე მიეცი. 1 2 3 4 5 4 3 4 5 6 7 8 1 და 2 3 და 4 5 და ხელი ზემოთ 7 8 8. ეხა გავაგრძელო. სადვარ? კარგები ხარ? იგივე მოძრაობა ძირითადი გავიმეროთ. 1 და 2 ევრი 3
და 4 5 და 6 ყურადღე მარჯვენა ფეხის მივა მარცხენასთან და დავამარცხნი მარცხენა მივა ოღონდეს უნდა გავაკეთოთ მოკლედ, მეგობრებო, აი ესე ცეკვა ცეკვით უნდა გავიდეთ ახლა ნელ-ნელა რეკლამაზე. Тако რა იყო? Ისე ისე წამოვიდა ცოტა შემაშინა. შემაშინა. მოდი ერთად გავიდეთ ზურიკო. რეკლამაზე. რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ უკვე კურიერი 8 საათზე და შემდეგ უკვე გიბრუნდებით შედეგით. შედეგი რომელიც აჩვენებს